ყოველი წლის 21 სექტემბერს სოფელ 10-დან ადგილობრივები 7 კილომეტრის მოშორებით შორეთის მონასტერში მიდიან. ამ დღეს ოთაში ათეული წლების წინ სოფლიდან წასული ეთნიკური ბერძნებიც ბრუნდებიან. ბები ამყავდა რუსი, მატვევა ვალია. ამ გზას ყოველ ღვთისმშობლობას რწმენით ძალიან მორწმუნე ქალი იყო 80 წლის ასაკში. ცკი ფეხით მიდიოდა ხოლმე სულ. არც ძალიან სასწაულ მოგმედი ტაძარია, ძალიან, აი უამრავი სასწაულია მოხდენილი აქ. ვიწრო გზას ერთ საათიანი მგზავრობის შემდეგ მონასტრამდე მიყვავართ. აქ ღვთისმშობლობის აღსანიშნავად ადგილობრივები გამთენიას იკრიბებიან. დილას წირვით იწყებენ, კლავენ ცხვარს, შლიან გრძელ სუფრებს და მთელი დღე ცეკვასა და სიმღერაში ატარებენ. ბერძნები ცხოვრობდნენ ოთის ზემოდან, ბოქთარი იყო სოფელი და ახლაც არის ძველი ნასოფლარი. კონფლიქტი მოუვიდეთ და ამ ბერძნებმა აკლიბეს თავის გუდანაბადი და აქიდან წაიღეს ჯვარი. აქ ამოდიოდნენ ხოლმე სალოცავად. რომ გადავიდნენ ახლა სადაც არიან იქ ციხე ჯვარში, იქ დაასვენეს ეს ჯვარი და ნახეს რომ აღარავინ აღარ მოდებდათ უკან, დასახლდნენ მათ ციხე ჯვარში. ბერძნები ოთაში 21 სექტემბერს საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან და საბერძნეთიდანაც ჩამოდიან. ასე წინაპრების ტრადიციას აგრძელებენ. ამბობენ, რომ წელიწადში ერთხელ შორეთის მონასტერში აუცილებლად უნდა მივიდნენ. ჩვენ ვარ ციხიჯვრიდან. და დღეს არის შოლოთობა, ძალიან დიდი ღვთისმშობლობა არის კი და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის. პატარობიდან დავდივართ აქ, პატარა როცა ვიყავით, ცხენით ამოვდიოდით აქა სულა. ტაძარში სადღესასწაულო წირვა მღვდელმა ზაქარია გვარამაძე მაღავლინა. იგი მონასტერს, სადაც აღდგენითი სამუშაოები 30 წელზე მეტია მიმდინარეობს, ხშირად სტუმრობს. ეს ტაძარი არის სასწაულმოქმედი და რა თქმა უნდა უძველესი ტაძარი, რომელსაც უამრავი სასწაული მოუხდენია ადამიანებისთვის და რა თქმა უნდა ამ ადამიანებს მადლიერების გზნობით, რა თქმა უნდა, აი ესე შეუძლიათ გამოხატონ, რომ მოგზანდნენ სანთელი დაანთონ, ილოცონ და რა თქმა უნდა ღამე გაათენონ დღევანდელ დღის, რა თქმა უნდა დღესასწაულის მადლით. ღვთისმშობლობას შორეთში ადგილობრივები დაღამებამდე რჩებიან. ერთმანეთს ლექსების, სიმღერებისა და შაირების თქმაში ეჯიბრებიან. დღის ბოლოს კი სოფელში ბრუნდებიან და ბერძენ სტუმრებს ერთი წლით ემშვიდობებიან. ხალო ხალო სადვა